Strasburgi s-a samartos gadat scotileba sakmeze Makarashvili da svebi sakartvelos tsinaagmdeg. Georgi Makarashvili Mairekli Kacharavamda Zura Berdzenishvilma adamianis uplebata Evropus asamartloshi sakartvelos tsinaagmdeg sheitanes sarcheli 2019 tslis noembershi parlamentis shenobastan gamartuli demonstratsiis dros shekrebis uplebis shezgudvastan da mat dakavebastan dakavshirebit. Sasamartlom ertkhma daadgina rom mosarchelebis Makarashvilis da Berdzenishvilis mimart ar qopila konventsiis meekse mukhlis pirveli punktis da me11 მუხლის დარღვევა. Strasburgis სასამართლო მიიჩნევს, რომ 2019 წლის 18 ნოემბრის დემონსტრაცია განზრახ იყო ორგანიზებული ისე, რომ დარღვეულიყო საზოგადოების ცხოვრება დემოკრატიულად არჩეული საკანონმდებლო ორგანოს ბლოკირების გზით, გარკვეული პოლიტიკური მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად, რაც არის შესაბამისი წესებისა და რეგულაციების აშკარა დარღვევა. Ყურადღებაა გამახვილებული პირველი და მესამე მოსარჩელის გარკვეულწილად ურთიერთგამომრიცხავ არგუმენტებსა და აღიარებებზე პროტესტის ფორმების არჩევა ასთან დაკავშირებით, პარლამენტის ეფექტური ფუნქციონირების მნიშვნელობის უგულებელყოფით. Ამასთან დაკავშირებით სასამართლო მიიჩნევს, რომ მიუხედავად იმისა, რომ პირველ და მესამე მომჩივანს არ ჩაუდენია ძალადობრივი ქმედებები და არც სხვები წაუქეზებიათ ასეთი ქმედებებისკენ, პარლამენტის შენობის შესასვლელების სრული ბლოკირება და მათ გასახსნელად მოგვიანებით პოლიციის ძალისხმევის შეფერხება შეიძლება შეფასდეს როგორც დასაგმობის საქციელი. Სასამართლომ ასევე დაადგინა, რომ ადგილი ჰქონდა კონვენციის მეექვსე მუხლის პირველი პუნქტის და მე-11 მუხლის დარღვევას მოსარჩელე კაჭარავას შემთხვევაში. Სასამართლოს გადაწყვეტილებით სახელმწიფომ სამი თვის ვადაში კაჭარავას უნდა გადაუხადოს 1600 ევრო. Საქმეში ყველაზე მეტად საყურადღებო არის ის, რომ სასამართლომ ეს პრობლემები დაინახა, რომელზეც ჩვენ დიდი ხანი არ ვსაუბრობთ და შესაბამისად მე ვფიქრობ ხელისუფლებამ უნდა იფიქროს სწორედ ამ პრობლემების გამოსწორებაზე, რომ არ დარჩეს ადმინისტრაციული სამართლის დარღვევათა კოდექსი, რომელიც თავისთავში გულისხმობს ადამიანის უფლებების დარღვევის დებულებებს. რაც შეეხება სხვა საკითხებს, დარღვევასთან ერთად არის საუბარი რამდენიმე საკითხზე, რომელთა მიმართებითაც ჩვენ შეიძლება ვეთანხმობდეთ, შეიძლება არ ვეთანხმობდეთ სტრასბურგის სასამართლოს, თუმცა ამაზე ჩვენ დამატებით ვრჯელობთ, მუშაობთ. არის გზები, თუ კი არ დავეთანხმებით ამ ყველაფერს, არის გზები იმისთვის, რომ ჩვენ ცადოთ ჩვენი პოზიციის დაცვა, თუმცა ამ ეტაპზე ეს გადაწყვეტილება მიღებული არ არის. რაც შეეხება თვითონ საქმეს, საქმე ჩემთვის არის ერთმნიშვნელოვნად წარმატებული კაჭარავას ნაწილში. მოხარულები ვართ ამ გადაწყვეტილების და ბუნებრივია საქართველო აგრძელებს უცვლელად იმ კურსს, რასაც ჰქვია ადამიანის უფლებების დაცვა და ეს გადაწყვეტილებაც ნათლად უსვამს ხაზს იმ გარემოებას, რომ საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვა ხორციელდება ძალიან მაღალ ევროპული სტანდარტის შესაბამისად. Და დარწმუნებული ვართ, რომ როგორც პოლიციის, ასევე ხელისუფლების ნებისმიერი სხვა წარმომადგენლის მოქმედება შემდგომშიც იქნება ძალიან კორექტული და ყოველთვის გათვალისწინებული იქნება ადამიანის უფლებები და იქნება დაცული გონივრული ბალანსი ადამიანის ღირსებას, უფლებებსა და სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხებს შორის. ამ გადაწყვეტილებით დადასტურდა, რომ კონკრეტულად ამ აქციის დროს, 2019 წლის ნოემბრის აქციის დროს, საქართველოს არ დაურღვევია შეკრების თავისუფლება და შემდეგ არც სამართლიანი სასამართლოს უფლება, რამდენადაც ეს პირები ახდენდნენ სახელმწიფო უწყების პარლამენტის ბლოკირებას, არაძლევდნენ სათანადო ფუნქციონირების შესაძლებლობას, პოლიციის მხრიდან არაერთხელ მოხდა მათი გაფრთხილება და მიეცათ შესაძლებლობა, რომ შეწყვეტილიყო ამგვარი დარღვევა და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდა პირების დაკავება. შესაბამისად ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ საკმარისი ტოლერანტობა გამოიჩინა აქციის მონაწილეების მიმართ და ამის შემდეგ დაკავება უკვე სრულ შესაბამისობაში იყო ევროპულ სასამართლოს პრაქტიკასთან. ამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ სამომავლო აქციებთან დაკავშირებითაც ეს იქნება სახელმძღვანელო გადაწყვეტილება, თუ როგორ უნდა მოიქცეს საქართველოს პოლიცია, სახელმწიფო უწყებები და მათ შორის ეს არის საკმაოდ კარგი ინდიკატორი აქციის მონაწილეებისთვისაც, რომ კანონდარღვევით სახელმწიფო უწყებების ბლოკირება და გზების გადაკეტვა არ ჩაითვლება ევროპულ კონვენციასთან შესაბამისად და სახელმწიფოს ექნება ყოველთვის შესაძლებლობა, რომ ამგვარი კანონდარღვევა აღკვეთოს. აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით პოლიტიკოსებმა შეფასებები და საკუთარი მოსაზრებები გააშხერეს. ჩემთვის ძალიან
გასახარდა საბედნიერო არის, რომ ეს ყველაფერი ჩვენ როგორც მოქმედები და ისიც გვჯეროდა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ და ადასტურა, რომ ეს იყო ასე ვთქვათ, ამ დროს არ დარღვეულა გამოხატვის თავისუფლება, არ დარღვეულა ამ ადამიანების რაღაცა ძირითადი უფლებები. ეს ძალიან კარგია. თუმცა ერთ ნაწილში მე როგორც ვნახე, წერია რომ დაირღვა ერთ-ერთი ასე ვთქვათ მონაწილის, ნუ იქ უფრო მეტად кейსი იყო ის, რომ არ არსებობდა სათანადო მტკიცებულება. როგორც სახელმწიფო ინსტიტუტზე შტურმი, ასევე სახელმწიფო ინსტიტუტის ბლოკირება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ამასწორია. და რა თქმა უნდა, ამ დროს სახელმწიფოს ვალდებულება არის დაიცვას წესრიგი, დაიცვას რაღაცა ინსტიტუციური წესრიგი, აღკვეთოს ძალადობა. ჩვენ ამას ვაკეთებდით, ამ პრინციპებით მოქმედებდით. კანონი ყველა შემთხვევაში უნდა იყოს დაცული, თუმცა სახელმწიფო შენობების ბლოკირებას ცოდვა მეც მაქვს არაერთხელ, და მიმაჩნია თუ საჭირო გახდა კიდე გავიმეორებ თუ ეს ცოდვა. როდესაც ადამიანები თავის ასე ვთქვათ მოქალაქეობრივ და შესაბამის უფლებამოსილებაში ვერ ჯდებიან და მოქალაქეობრივ ვალდებულებას, უფლებებს თუ თავის კომპეტენციას ზოგადად როგორც მოქალაქისას გადააჭარბებენ ხოლმე, ხშირად არის ზღვარის გავლება პრობლემა. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სტრასბურგმა თქვა, რომ პოლიციის მოქმედება იყო აბსოლუტურად ადეკვატური. შესაბამისად მოქალაქემ, რომელმაც თავისი გამოხატვის თავისუფლება კი არა, არალეგიტიმური უფლება გამოიყენა და უფლებას არ ქვია ამას გადააჭარბა თავის კომპეტენციას, ასე დავარქვა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მის მიმართ განხორციელებული მოქმედება პოლიციის მხრიდან იყო ადეკვატური, რელევანტური, ტოლერანტური ამავდროულად და არანაირ დარღვევას პოლიციის მხრიდან ადგილი არ ქონია. ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში დალაგებული ფეიკ PR კამპანია იმის შესახებ, რომ პოლიცია მოექცა უხეშად გადააჭარბა უფლებამოსილებას, იყო ტყუილი. პრეცედენტული გადაწყვეტილება მიიღო სტრასბურგის სასამართლომ, სადაც საქართველოს, ანუ სახელმწიფოს უჩიოდა პროტესტში მონაწილე სამი ადამიანი, რომელსაც თავის დროზე ბლოკირებული ჰქონდათ, ორ მათგანს ბლოკირებული ჰქონდათ პარლამენტის შესასვლელები და პოლიციამ მათ მოუწოდა, რომ გაეთავისუფლებინათ შესასვლელი. რეალურად სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ პარლამენტის და მისი ფუნქციონების ბლოკირება გახლავთ დემოკრატიის და ადამიანის უფლებების საჯარო ინტერესების საწინააღმდეგო ქცევა და მოქმედება და თქვა, რომ სახელმწიფოს არ დაურღვევია ამ ადამიანების ინტერესები მაშინ, როდესაც მათ მოუწოდა, ხოლო შემდგომში დააკავა ისინი, ვინაიდან ისინი განაგზობდნენ პარლამენტის ბლოკირებას.